ყვავილში არის ნამი, როგორც ყვავილის ცრემლი. Ეს არის იაპონური დედანი ლექსი, ასე გამოიყურება და მე ნამის წვეთი არავის ვეთქვი, რაც ვნახები ბაღის კუთხეში, ყვავილის ტირილს, მოკარი თვალი. Არ მინდა მისდეს ფუტკრის ყურს თორემ, ვიცი რომ ისიც უამბობს ტოლებს და უკან მოვლენ შეწუხებულნი, მოპოტიშებით დაბრუნებენ თაფლსა და ნექტარს. Мариам Циклаури, поэти, сабобшу автори და მთარგმნელი. ჩემზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გარემოს, რომელსაც ხო შენ თვითონ ქმნი ადამიანი პრინციპში, მზეს, სინათლეს, ეს აუცილებლად არ ვიცი მე ყვავილივით მიყვარს სინათლე და სამხრეთის მხარე ძალიან. Მცენარეებს აქვს უამრავი, აი სახელები, ერთი რომელიც ოფიციალურად ქვია მცენარეს და მეორე სხვადასხვა კუთხეებში რა თქმა უნდა რას ეძახიან ამ მცენარეებს და რა ვიცი, მიყვარს ესეთი საერთოდ ლექსიკა, ჩემთვის მნიშვნელოვანი არის და ეს უნდა იყოს უხვი, მდიდარი, ხანდახან დამიწერია ხოლმე რაღაც სპეციალურად იმისათვის, რომ ერთი სიტყვა, რომელიც აღარ არის მეტყველებაში, აღარ გამოიყენება იმ ინტენსიურად, თქვა, აი ის გავაცოცხლო ან შევინარჩუნო ან რაღაც კონტექსში ვახსენო, ესეც არის ხოლმე და ფარდას ის მიხედვით, წელწადის რატოა გამიმართლა და სამხრეთის მხარეა ჩემი ბინის სამზარეულო. ეს არის ყველაზე სასიცოცხლოდ ყვავილებისათვის ყველაზე მომგებიანი მხარე. მთელი ზამთარი ყვავიან, მთელი ზამთარი მეც მახარებენ და თვითონაც არიან გახარებულები, ალბათ იმიტომ რომ ვთვლი რომ როცა მცენარე ყვავილობს რაღაცა გველაპარაკება ემოციებს გვიზიარებს. მიყვარს ძალიან, აი ჩემი ბავშვობის ჭორიკანები, მაგალითად ჩემს ბავშვობაში სკოლაში იყო ყველაზე ბევრი ჭორიკანა ყვავილი, ამას ესე ვეძახდით. ყოველ შემთხვევაში აი ამ ჭორიკანების ფონზე ხოლმე ხანდახან ჩემი სკოლაც კი მახსენდება და ყველაზე იოლი, საერთოდ მე როგორც არაპროფესიონალი ყვავილე და უბრალოდ დიასახლისი, რომელიც ყვავილები უყვარს, იცით რა არის, უპირატესობას ვანიჭებ ბუნებრივია ისეთ ყვავილს, რომელსაც იოლად ვახარებ, რომელიც აუცილებლად ფერადოვანია, განსაკუთრებით ახლა ეს ჰოლანდიური კალანხოები არის, მთელი ზამთარი ხოლმე რაღაცა ბაღივით მაქვს აქ და შევხარი და შევნატრი ხოლმე, ასე ბედნიერად არიან. აი ყველაზე მეტად მიყვარს და ბევრი მაქვს და ძალიან პატივსაცემ ქლოროფიტუმი ქვია ამ ყვავილს. ეს არის ოთახის ყვავილი, რომელიც ჟანგბადით ამდიდრებს საერთოდ ოთახს. კომფორტული მცენარეა და ჯინსებს ვეძახი ხოლმე, სადაც არ უნდა დადოთ, რა გარემოშიც არ უნდა დადოთ, როგორც არ უნდა მოუაროთ, მაინც ეს პრაქტიკული მცენარეა და უხდება. ჩემი აზრით უხდება, რა ვიცი, ოთახ სამზარეულოს ჩვენის ძალიან და კარგი მცენარეა, ეს მიყვარს და ეს გარეთ აივანზეც ბევრი მიკიდია ეს მცენარეები და ახონ არ უყვარს ძალიან ინტენსიური მზე, რომელიც მას რა თქმა უნდა წვავს და წყალი უყვარს. როგორც დილით მეყავა იმას დილით წყალი. ესეც არის გერანი, მაგრამ ნუ ბალბის ტიპ, ბალბას ვეძახით ყველას. ახლა ნახეთ, ამას აქვს შეყვითლებული ფოთლები. კი ყვავის, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაც ფესვს არესიამონ, ან ბევრი წყალი მივეცი, ან რაღაცა და აი რო შეუყვითლ და ეს ცუდია. ამას გადავსხლავ, გადავჭრი და ეს არის ჩემი პატარა სარწყავი, ესე ძვირფასი, სულ უბრალო ჩაიდანი, რომელიც საავშო მწერალმა გუგული ტოგონიძემ მაჩუქა ადრე და ის სულ წერდა მცენარეებს, მოთხრობები და საავშო ზღაპრები აქვს, სულ მცენარეებს ძალიან უყვარდა მცენარეთა, რა ვიცი, აი სამყარო და ამით ვრწყავ ხოლმე და გუგულისაც ვიხსენებ ესე ჩემი პატარა სარწყავი. რაც მოწყდება ყველაფერს მიწაში ვდებ, ნებისმიერ ფოთოლს და ძირითადად ხარობს, ეს ჩემი პატარა სახსოვარია ზღვიდან. აი ეს არის პოეტ თემურ ჩალაბაშვილის ნაჩუქარი ჯეზე, რომელსაც ასევე ვიყენებ საწყავათაც, ხო, რაღაც ესეთი პოეტური ისენი. ესენი კი კალანხოები, აი რატო მიყვარს, ახლა არაფერი იქითაც არის დიდი წინ. ამას აქვს ძალიან უცნაური ფოთოლი, აი ნახეთ, ცოცხლად მშობიარე ყვავილია.
ai meteozit mgalda, ai setiro kviritski iardeb, s-ar amet tot schat pșobi iar, obsacens. Ai tot oba kvelga, nari tot schat pșobi iar, ai nahet, ai salipat arah, pavili, romul rilc masamu, acuda, arar se bobs, es modzures, da mic, as daec, es, da es argam raud, es dara moi aros, gamorit schulia, ubralot. Hodai am tau isi ragat sa sicot sklisti diunaristu, stalian mihvars. Ai rahat să lecsebi, max, dar ți-ai relimat, ți-ai laparat, ebi bune, ba-ți-alian dici harus, ciucni s-a dat mie. Și se mică, este huarian, ești la-ți-alian cargi, se îndia sa hlisebi tu isi, iar lui s-a dat mie, ebi gindeți ca cebi, ro, ai serios, dar act huavili, ai ec mică, ești homerul hanera, dar i se gro, serios, tot interesia act. Hoda, ce nu mega brobt.